ძალესეც სპეციფიკურ დღე ახო რაღაც ახალი მასალა გამოვლინდა რომლის მიხედვითაც ხელისუფლება ამტკიცებს რომ კიდევ უფრო მეტად გამოჩნდა რომ სისტემური ხასიათი ქონდა ძალადობას ვთქვათ ამასობაში კადრები რომელიც გააჩნია ხელთ რამდენად ცნობილია და ეს ჩემმა კოლეგებმაც იციან და ზოგმა მათგანმა როგორც ამბობს ესეთი საკუთარი თვალთაც რაღაც ფრაგმენტები ნახა ამის მაინც არის ძალიან კარგი ჩემი აზრით ის რომ თავშეკავების პოზიცია არჩია ხელისუფლებამ ახალი კადრების გამჟღავნებისგან და ეს არის სწორი იმიტომ რომ ესეთი უკანონო გზით მოპოვებული ვიდეო ჩანაწერები ესეთი სისასტიკე რაც არის ამ ვიდეო ჩანაწერებზე ალბათ უნდა იყოს მსჯელობის საგანი სიტყვე ერის მაგრამ არ უნდა იყოს სეირის ყურების საგანი ძალიან ბევრი რამ არის ჯერჯერობით ჩვენ ჟურნალისტიკაში ისეთი რაც ისევე როგორც სახელმწიფოშიც რაც დახვეწას შემდგომ განათლებას შემდგომ სამყაროსთან დამოკიდებულების უფრო რა ვიცი სიღრმისეულ ანალიზს საჭიროებს ეს ჟურნალისტიკაში და ზოგადად იგივე არის საზოგადოებაშიც. საზოგადოების დამოკიდებულება რეალურად გუშინ საღამოდან მოყოლებული. მე სოციალურ ქსელებშიც შევატყვე ყველა ელოდებოდა ახალ სანახაობას და სანახაობა არ შედგა, შედგა პოზიცია სახელმწიფოსი ძალიან სწორი და სერიოზული დააკავეს კონკრეტული დამნაშავეები და იქვე ითქვა რომ ეს არ გახდება საჯარო. მე მივესალმები ამას, იმიტომ რომ ეს არის სწორი დამოკიდებულება. ესეთ სახელმწიფოში, სადაც თუ კი ვინმე მანამდე არ ღვევდა ადამიანის უფლებას, ეს არ ნიშნავს რომ უნდა განაგრძო მისი მოქმედება და შენს და არ ღვიო, ქონდა ჩემ კოლეგებთან კამათი როდესაც გამოაქვეყნეს უკვე არჩევნების შემდეგ, უკვე ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, ეს კუბიკებ გადაფარებული კადრები, გარკვეული სკანდალური ვიდეოები აგენტურული ქსელის შესახებ, რომ სამ ვიდეოების შექმნაზე შეიღებდა მონაწილეობას. და მაშინ ვთქვი, რომ არ ჩანდა არაფერი და ალბათ არსაფერი პრობლემა არ იყო, რომ გაშვებულიყო და ენახათ ხალხს, მაგრამ როგორც აღმოჩნდა და როგორც ახლა ვუყურებ, უფრო სწორია და რა თქმა უნდა, უკვე ცხვანდობის ხარისხია. უფრო სწორია, როდესაც ხელისუფლება მეხოსა მასალები აქვს და შეუძლია, ვთქვათ, აწიოს ტემპერატურა ემოციური, რაღაც გაახსენოს ადამიანებს, როგორც მდგომარეობაში იყვნენ, რა ხდებოდა, ამის მიხედვით არ იყენებს ამ შანსს და იქცევა ცივილიზებულად. ჩემი ოცნებაა, რომ ვიცხოვრო ცივილიზებულ საქართველოში, იმ საქართველოში, სადაც ყველა ადამიანის თავისუფლება იქნება დაცული და ამას გარდა დაცული იქნება ასე ვთქვათ, ის ტრადიციული ღირებულებები, რომელიც აქვს. ეს ჩემთვის აბსოლუტურად მიუღებელია ისიც, როგორც ასე ვთქვათ, როგორი რადიკალიზმითაც ექცევა ხოლმე საზოგადოება ყოველგვარ ახალ მსოფლმხედველობას, ახალ განსხვავებულ მათგან პოზიციას, მაგრამ ისევე მიუღებელია, ვთქვათ, ადამიანები, რომელსაც სხვა პოზიცია აქვს, როგორ მარტივად შერაცხავენ ხოლმე მთელ საზოგადოებას, რა ვიცი, ბნელებად და ანუ რეალურად ალბათ კარგი იქნება თუ ჩვენ ემოციების და ერთმანეთის ყვირილის რეჟიმიდან გადავალთ მსჯელობის რეჟიმში. ამიტომაც მინდა რომ ток-შოუების ის ფორმატი, რომელიც დღეს არის ტელევიზიებში და რომელსაც მთავარი მიზანი აქვს რომ სანახაობა გააკეთოს, ნელა-ნელა გადავა ასე ვთქვათ იქ, სადაც რა თქმა უნდა სანახაობის გარშე არ არის ეს ტელევიზია, მაგრამ სადაც მთავარი რისკი არ იქნება ვინ ვის როგორ შეაგინებს, არამედ ის რომელი უფრო არგუმენტირებულად დაასაბუთებს თავის პოზიციას. ყველანაირ აზრს, ყველანაირ მსოფლმხედველობას თუ ის ძალადობას არ გულისხმობს, აქვს უფლება რომ იარსებოს და რა კი ესეთი რამ არის, ჩვენ უნდა ვისწავლოთ თანაარსებობა. ხო, ძნელია ხო, როდესაც იცი რომ აი ესეთი, აი რაც ეხლა რაც იყო ესე ლაპარაკი და ძალიან ბევრი ახშფოთებული ადამიანის თქვათ პოსტით წავიკითხე სოციალურ ქსელში, რომ აბა როგორ შეიძლება კოჰაბიტაცია ამას და კოჰაბიტაცია ნიშნავს თანაცხოვრებას. თანაცხოვრება გიწევს, რა ვიცი, თქვათ უხასიათო მეზობელთანაც, ვიღაცა არც თუ გაწელასწორებული ფსიქიკის, რა ვიცი, თანამშრომელთან და ეს ყველაფერი არის ჩვეულებრივი ცხოვრება. სწორედ მაშინ ხდება სიცოცხლე და აუტანელი, როდესაც ვიღაცა ზემდგომს მოსდის ხოლმე აზრად, რომ გაასტერილოს ადამიანები და დაუშვათ მარტო ისეთები დატოვონ, რომელიც მისი იდეის ერთგულებენ, როგორც ეს მოხდა სტალინის დროს. ან ვთქვათ, მე შვედეთში მაქვს გავლილი ჟურნალისტური სკოლა და სირცხულად ითვლება, და 4 წელიწადი იყო შვედეთში ესეთი დამოკიდებულება, რომ სტერილიზაციას უკეთებდნენ ქალებს, რომლებსაც არ ქონდათ ერთ შვილის გაჩენის შემდეგ, რომლებსაც არ ქონდათ მატერიალური შესაძლებლობა
შესაძლებლობა რომ სხვა შვილებიც შეენახათ და დღეს ძალიან ცხვენია თამის გამო იმიტომ რომ ეს ფაშიზმის ჩარევა და მე უფლებაში ყავდეს რამდენი წუნდემდენ შვილი რამდენი შვილი შევა ამის მატერიალურ ზემოებმა ხო დღეს მათთვის ეს არის არასწორი დამოკიდებულება და გააზრებული აქვთ ეს ყველაფერი. ძალიან ბევრი რამე გვაქვს გასააზრებელი. ჩემ თაობას, ახალგაზრდების თაობას, განსაკუთრებით ჩემ თაობას, რომელიც ბევრ სხვადასხვა დროში იცხოვრა და იმდენჯერ შეეცვალა ღირებულებების სისტემა, იმდენი ახალი სიმართლე უთხეს, რომელიც საბოლოო ჯამში ყველა მეორე ჯერზე აღმოჩნდება ხოლმე, რომ ის სიმართლე სიმართლე იყო, რაც მანამდე იყო და იმის მერე რაც იყო ისიც და იმის შემდეგ რაც იქნება ისიც და ყველა თუ მიუხედავად რომ ერთმანეთს გამორიცხავენ, მაინც რომელიღაც ეტაპზე იყო, ასე ვთქვათ, სწორი ისიც და რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის რომ აი თქვენ ახლა ჩემი სტუდენტები ხართ და მოხედეთ გაინტერესებთ რომ რაღაცაზე აზრი ვთქვათ. ჩემი აზრი ის არის ალბათ რომ იმისთვის რომ ეს ქვეყანა გახდეს უკეთესი რომ თქვენ უნდა იცხოვროთ, ჩემმა შვილმა უნდა იცხოვროს, რა ვიცი სხვისმა შვილებმა მომავალმა თაობამ და ჩვენ თვითონაც რომ გახდეს უკეთესი საჭიროა რომ ყველა მოვიკრიბოთ მოთფინება და უფრო შვიდად შევხედოთ ხოლმე რაღაც მოვლენებს და უფრო შვიდად ვიაროთ განვითარებისკენ უცბად ძალიან რაღაცები არ მოგვინდეს ან უფრო გაბედულად ვუთხრათ იმათაც ვინც გადაწყვეტილებას იღებს და ფიქრობთ ამ გადაწყვეტილებაზე იმიტომ რომ მათაც უნდა გაიაზრონ რომ ჩვენ ამით ვეხმარებით პირველ რიგში და სიანს არ ვაყენებთ. სწორედ ეს არის მოვალეობა ჟურნალისტების რომ სიმართლე რომელიც არის საზოგადოებაში მიიტანოს საზოგადოების სხვა წევრებთან და მიიტანოს მათთან ვისაც გადაწყვეტილების მიღება ევალება და სადაც ჩვენ ეს ფუნქცია გვაქვს იქვე უნდა გვახსოვდეს რომ რასაც ასევე დიდი ხნის განმავლობაში ჟურნალისტიკაში ვსწავლობდით სენსაციაზე გამოკიდებას მომავალი ეფექტების ხიბლში ჩავარდნას სჯობს რომ შვიდად დინჯად და დალაგებულად გაიარო შენი პროფესიული გზა და არ დაუშვა სულ სწრაფობის გამო შეცდომები. რა ვიცი მე ამაზე მინდოდა მელაპარაკა დღეს რომ მედიას ყველაზე მეტი მოთმინება მართებს ეს ჩემთვის არის დღეს განსაკუთრებულად თავიდან ძალიან შევშფოთდი როდესაც პროტესტი გამომიცხადეს ვიღაც ჩემმა კოლეგებმა ჩემს აბსოლუტურად გაუგებარი მიზეზით იმიტომ რომ არც არის ვარფერ დამშავები არც ბიოგრაფია შემქონია რა მისეთი რო ეს რეაქცია მოეცათ და ბრაზობდი დასაწყისში და მე მივხვდი რომ არ შეიძლება ამაზე გაბრაზება და ძალიან შვიდად შევხედე ნუ იყო რაღაც ეს მომენტის ემოცია რომელიც ჰქონდათ ამ ადამიანებს დღეს ნეალნელა ვახერხებ რომ ვითანამშრომლო კიდევაც და მათი პოზიტივიც დავინახო და ისინიც ალბათ მე უკეთესად გაიაზრებენ რამდენად არასწორი იყო მათი ნაბიჯი სწორი ხო და აი რა ვიცი ძალიან მინდა საზოგადოებაში ცხოვრება, სადაც ადამიანები ერთმანეთის თავისუფლებას, ერთმანეთის პიროვნებას, ერთმანეთის საარსებო სივრცეს უწევენ ანგარიშს, აი ანგარიშ გაწეულ და ესეთ მოაზროვნე მსჯელობაში შესულ და არა ემოციებს აყოლილ და გაბრაზებულ და რაღაც მუშმოღერებულ საზოგადოებაში. მე მინდა რომ სულ მალე დადგეს ეგეთი დრო, როდესაც მუშაკობა იქნება უფრო მნიშვნელოვანი, ვიდრე ვთქვათ დაუშვათ რაიმე ღვაწლი, რევოლუციური ღვაწლი იქნება თუ რაღაცა ემოციებს აქვს, ხო? აი ყოველდღიური ადამიანები, რომლებიც ყოველდღე თავის საქმეს კარგად და პირნათლად აკეთებენ, ისინი იყვნენ ის მნიშვნელოვანი ძალა, რომელსაც დაეყრდნობა ქვეყანა და არა ეს ამოვარდ სიტუაციიდან ამოვარდნილი გენიალური ადამიანები, რომლებიც ცოტა, რომლებიც უცებ რევენ ხოლმე სიტუაციას საკუთარი შეხედულებებით, ემოციებით და მე დანარჩენებს თავის ზურგზე გადააქვთ ეს ყველაფერი. მინდა რომ ჩვენი თითოეული მოქალაქის პასუხისმგებლობა, განსაკუთრებით ჟურნალისტების პასუხისმგებლობა თავის პროფესიისადმი, ნუ ალბათ ექიმებისაც, მასწავლებლებისაც და ყველა დანარჩენებს, მაგრამ იყოს ესეთი მძაფრი და ყველამ ვიცოდეთ, რომ ჩვენ იქ ჩვენ ადგილზე სადაც საქმეს კარგად ვაკეთებთ, იქ ვართ ისინი, ვისაც მოაქვს უკეთესი მომავალი.